აი ეს ვერ გავაკეთე, კიდე რო ვთქვათ, მარტო რო ვჩანდე, რო ვთქვათ თქვენ რო არ გამოგაჩინოთ მერე. ჩანაწერი ჩაერთო. კი, ჩანაწერი ჩაერთო, არა მე რო ვთქვათ ვლაპარაკობ და რო არ გადაერთოს იქით-აქეთ რა, თორემ მერე ეგეც ნერვებს მიშლის. ზოგჯერ, ესე იგი ყველაფერი ნერვოზიანი ხო, ხედავთ მასწავლებელი ყავთ. გადამიყვანეთ ჭკუიდან. Так, კარგით, всё, დავიწყოთ ჩვენ ახლა. ანუ ესე იგი ჩვენ პირველ რიგში მე მიხარია რომ აქ არიან ჩემი მოსწავლეები, იმიტომ რომ ეს საერთოდ ტრენინგი, რომელიც ჩვენ გვექნება, როგორც მე ვგეგმავ ჯერ, ნუ და ჩემი გუნდი შეიძლება იყოს აი ეხლა კიდევ ჩამოვყალიბდებით ამ დღეებში როგორ იქნება, ნუ ათში კი იქნება პირველი დღე. მერე იქ შეიძლება იყოს როგორ, იმიტომ რომ იქ არ მახსოვს რამდენი გაშლა გვექნება ქეთი, მე მგონი 9 ხო თუ 6. ნუ ბევრი გაშლა გვექნება, იმიტომ რომ ეხლა ნახეთ რატომ მინდა საერთოდ ეს მოგცეთ მე თქვენ. ეს იდეა საერთოდ არის უკვე აი პირველი ნაკადიდან მთხოვეს და ვაფშე საერთოდ ამ ტრენინგის ინიციატორი თავის დროზე ვიყავი მე ჩემს იმ აკადემიაში, სადაც მე ვსწავლობდი. იმიტომ რომ იქ ახლა როცა ვისწავლეთ ჩვენ, მოდიოდა კაკრაზ ზუსტად ახალი წელი და საახალწლოდ მე სადღაც ინფორმაცია მოვიპოვე მაშინ, რომ ძალიან მაგარია, როცა, ნუ რა თქმა უნდა, ჩვენ ახლა ტაროს რო ვსწავლობთ, ცოტა შევეხებით კიდე ახლა ტაროს, იმისთვის ვსწავლობთ, რომ რა თქმა უნდა, ჩვენ თავს დავეხმაროთ, მერე ახლა ვისაც უნდა რომ მუშაობა ქონდეს, ვთქვათ, უკვე თავისთავად უნდათ რომ კლიენტებიც ყავდეს და ნუ კლიენტებსაც ასიამოვნონ, ასე რომ ვთქვათ და რა თქმა უნდა, რომ თქვენც გქონდეთ ეხლა რამე შემოსავალი, ხო? სხვათა შორის კიდევ ვგეგმავ, აი არ ვიცი ეხლა რამდენ ხანში, მაგრამ აუცილებლად ვგეგმავ, რომ მე მინდა ცალკე ჩავატარო მერე ასე მინი ტრენინგი იმათთვის, ვინცაც უნდა მერე მართლა კლიენტებთან მუშაობა. ანუ გასწავლით ყველაფერს აბსოლუტურად როგორ რანაირად დაწყებული სოცქსელებიდან და ნუ ყველაფერი თუ რამე ვიცი, ყველაფერს გასწავლით. მოდით ასე ვთქვათ რა. ეს მაგ გეგმაში. საერთოდ, რომ თქვენთვის ახლა ეს იყოს ისე რა ქვია, ადვილი მერე მუშაობა რა. ანუ რაც მე ვიცი, ყველაფერს გადმოგცემთ, რა თქმა უნდა, აბა მარტო ტაროს არ გასწავლით მე თქვენ, მე მინდა რომ თქვენ იფრწყინოთ საერთოდ და ყველამ დაინახოს რა ნიჭიერები მყავს მე მოსწავლეები. ამიტომ ყველაფერს ამას თქვენთვის რა თქმა უნდა გავაკეთებ. რაც ეხება ამ მაგიას, აი, გაშლების მაგია, ასე ქვია, მაგას საერთოდ ამ ტრენინგს რა. საახალწლოდ ძალიან ბევრს, რა თქმა უნდა, აინტერესებს, ნუ ყველას რა გვაინტერესებს ძირითადად რა, ანუ რა იქნება, რა მელოდება, როგორ იქნება და ასე შემდეგ. ეგრევე მინდა გაგაფრთხილოთ, რომ საერთოდ ეს არის შრომატებადი ძალიან ეს სამუშაო. არ არის ეს ადვილი ვთქვათ, მაგრამ ძალიან საინტერესო. ნუ საერთოდ ეხლა პრინციპში მე მინდა ეხლა რაც მე დავგეგმე ამას ამ ჩემს იმას მივყვები, რა ქვია, ყველაფერს, იმიტომ რომ კი ვხედავ ამ წუთში ეხლა აქ არიან ჩემი მოსწავლეები, მაგრამ დარწმუნებული ვარ, როცა მერე უკვე დავდებთ ჩვენ ეხლა YouTube-ზე, შეიძლება ნახავენ ის ადამიანები, ვისაც ვთქვათ ტარო მოსწონს, ზოგი შეიძლება მუშაობს უკვე ტაროზე, ზოგი არის თვითნასწავლი, და მაგრამ შეიძლება ვთქვათ, მაგათაც მოუნდეს, რომ შეეხონ ჩვენს სისტემას. ეხლა რა თქმა უნდა, იქნება გაშლები, რომელიც შეუძლია ყველაზე ჩვენ ეხლა აგიხსნით რა გაშლები შეიძლება იყოს, საერთოდ რა გაშლები არსებობს რა. და აგიხსნით მე თქვენ რატომ აი რო მნიშვნელოვანი არის კითხვის დასხმა, აი სწორი, ხო? კიდე ნუ უკვე თქვენ იცით ჩემ მოსწავლეებო, მაგრამ მაინც თქვენთვის იქნება ეს კიდე გამეორება, ვინც არ იცის, იმათთვის იქნება კარგი ინფორმაცია, მე ვფიქრობ. და კიდე ბევრი რაღაც საინტერესო მომენტები მაქვს თქვენთვის მომზადებული, რომ იცოდეთ საერთოდ როგორ უნდა იმუშაოთ. ამ კლუბში, ვინც უკვე ხართ, თქვენ და ვინც ესწრებოდით უკვე ჩვენ შეხვედრებს, იცით რომ ჩვენ აქ საერთოდ ძალიან ბევრ საინტერესო თემებზე ვლაპარაკობთ, რაზეც შეიძლება მე ვერ ვასწრებ, როცა, ნუ ვთქვათ, ვლაპარაკო თქვენთან კონსულტაციების დროს, თუმცა იქაც ბევრს ვლაპარაკობთ ჩვენ და ვსაუბრობთ ბევრ თემებზე, მაგრამ აქ. კლუბში ჩვენ გვაქვს და გვექნება კიდე უფრო და უფრო მეტი საინტერესო თემები, რაც უნდა იცოდეს ადამიანმა, ვინც ვთქვათ, ეხება ეზოტერიკას და ნუ მით უმეტეს ტაროს, ხო? იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ეხლა ტარო აკადემია, ეხლა უკვე მატრიცის კლუბი გვაქვს ჩვენ კლუბი მეთქი კურსი და ამიტომ ნუმეროლოგიაზეც ვილაპარაკებთ, მაღალ არკანებზე, ყველაფერზე, ბევრ რამეზე ვილაპარაკებთ რა, ანუ ვაგრძელებთ ჩვენ მუშაობას ჩვენს კლუბში. ნუ პირველი რითიც ხსნით, ვემზადებით ჩვენ საახალწლოდ, უკვე თქვენ პრინციპში ვინც მუშაობთ, შეგიძლიათ უკვე დაიწყოთ ჩაწერა თქვენი კლიენტების ამ გაშლაზე, იმიტომ რომ დღეს მე თქვენ დაგელაპარაკებით ზოგადად და უკვე 10-ში, ხო და დავიწყე და არ დავამთავრე, შეიძლება გავაკეთებ ან კვირაში ორ შეხვედრას, ან ორი კვირა, იმიტომ რომ მე მინდა რომ ჩვენ დაუშვათ მე 10-ში აგიხსნით, მერე ერთი კვირა ჩვენ ამ მაგ გაშლებზე ვიმიცადინებთ, თქვენ ეხლა ჩააგდებთ თქვენს გაშლებს, ერთად ვთქვათ წავიკითხოთ და მერე მეორე შეხვედრა იქნება, მეორე ნაწილს მოგცემთ, იმიტომ რომ იქ იქნება პროფილურებიც იქნება, ანუ როგორც ჩვენ აკადემიაში რო ვსწავლობთ და უკვე იცით თქვენ მაგისი განლაგება, მასეთებიც იქნება, ისეთი, რომელიც შეიძლება ინტერნეტშიც არსებობენ, მაგრამ მე გასწავლით თქვენ როგორ უნდა წაიკითხოთ და იქნება საავტორო კიდე, ეს უკვე ჩემი მასწავლებლის მე რაც შემხვდა ასე რომ ვთქვათ და გვასწავლა, მე თქვენ გაგიზიარებთ მაგასაც, რაზეც მე წლები ვმუშაობდი. და ნუ ეხლაც უკვე დაიწყეს, ეხლა ვინც ადრე მომართავდა ხოლმე წლიურ გაშლებზე, უკვე ეხლაც მწერენ, რომ ხო არ აკეთებთ, იმიტომ რომ ნუ მართლა ძალიან მაგარი რაღაცა არის რა, მითითება გაქვს, ანუ უშუალოდ შენი პირადად რა, ეხლა მე მაგალითად კი ვაკეთებ ყოველ კვირას ვთქვათ გაშლას საჯაროდ კვირიულს, მაგრამ დაჟე თვის გაშლასაც ვაკეთებ, მაგრამ სად რო ეხლა ეს საჯარო, სად რო ეხლა შენ ყოველ თვე იცი შენი მთავარი ენერგიები, რას უნდა მიაქციო ყურადღება ყველა სფეროს მიხედვით. და საკმაოდ სხვათა შორის ჩემთან გაშლებს უკვეთავენ ხშირ შემთხვევაში ძალიან წარმატებული ადამიანები. და სულ იმის მიუხედავად, რომ დაჟე მყავს მე რამდენიმე კლიენტი, ვინც ეხლა ყოველ თვე მთხოვს, რომ გამიკეთე გაშლა, ანუ სამ სფეროზე რა, ანუ კარიერა, ფინანსები და ურთიერთობა. იმის მიუხედავად, რომ აქვს ეს წლიური გაშლა. ანუ, ესე იგი, იქ ჩვენ ენერგიებს კი ვეხებით, მაგრამ აი მაინც უკვე მერე, ნუ მთხოვენ, რომ გავუკეთო თვიურიც. იმიტომ რომ მართლა ეს არის ძალიან საინტერესო, როცა შენ, ანუ ბევრი რაღაცა სხვათა შორის იყო ესეთი ის მომენტები, რომ ვთქვათ, ადამიანი გაფრთხილდა, ვთქვათ, არ დაუშვა შეცდომა. მით უმეტეს ეხლა ვინც აი ვისაც აქვს ვთქვათ ბიზნესი, იმათთვის ყველასთვის არის ძალიან ნუ მნიშვნელოვანი ეხლა, ნუ რა თქმა უნდა ეხლა ვინც იცის ვთქვათ კარგად და ჩვენ კარგად ვიცით ტარო, ხო? კარგით, ანუ ეს კიდე რაღაცები ეხლა თანდათან კიდე გეტყოთ ეხლა რაც იქნება, როგორც იქნება საინფორმაციო და ეხლა მე რა მინდა გითხრათ. ანუ პირველ რიგში რა მინდა რომ თქვენ ეხლა კიდე გაგაფრთხილოთ სულ ყველას, რომ როცა ჩვენ ვმუშაობთ ტაროსთან და ვაფშე ეზოტერიკაში ვინც ვართ, ანუ არ უნდა იყოს შიში, იმიტომ რომ ძალიან ბევრს აქვს ეს შიში ზუსტად, რომ აი მე მეშინია, აი ხო შეიძლება ეხლა წლიური გაშლა, ეს იმას ხო შეიძლება არასწორად ვეტყვი რაღაცას, აი მე შემიძლია გითხრათ, რომ საერთოდ წლიური გაშლას მეც რო ვაკეთებდი, მეც მქონდა ეს შიში, მქონდა. მაგრამ ეს არის რატო, იცით, იმიტომ რომ როცა შიში საიდან არის, ყოველთვის მაგას გეუბნებით, რომ შიში ის არის, რაც მე არ ვიცი. აი იმისთვის არის ზუსტად, რომ ჩვენ როცა რაღაცა არ ვიცით და ვნერვიულობთ, მაგაზე ჩვენ ვუშვებთ ჩვენს ენერგიას და ვხარჯავთ მაგაზე რესურსს. ამიტომ ჯობია რომ ვიცოდე. ამიტომ თქვენ სულ ყველას, ვინც სწავლობთ ჩემ კურსზე,. მაქვს უამრავი ტრენინგი, რომელიც თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ, სადაც მე ვდებ ბევრ ინფორმაციას ისევ თქვენთვის, რომ თქვენ რო იმუშაოთ, რომ თქვენ თუნდაც აი ის რაც მე შევძელი ვთქვათ იმ ტრენინგების დროს გადმომეცა, ის მაინც იცოდეთ და მერე უკვე რა თქმა უნდა თქვენ თვითონაც განვითარდებით უკვე და უფრო მეტ ინფორმაციას მოიპოვებთ. ეხლა მე არ გეუბნებით, რომ მარტო ამით შემოიფარგლოთ რა. ეს უბრალოდ თქვენთვის არის მითითება, თქვენ ნახავთ შეიძლება რომელიმე სფერო და გაინტერესდება და იმას მერე მიყვებით რა. და საერთოდ ეს ვიცით ჩვენ, რომ ნუ პირველ რიგში და ხო და თქვენი ენერგია უკვე წავა სწორი მიმართულებით, ანუ თქვენ შიშზე კი არ გექნებათ, ეს შიში შიშიც მოგეხსნებათ. რაც ეხება წლიურ გაშლებს, აქაც რა არის, იცით, აი მე სულ მაგას ვამბობ და ვიტყვი, ტარო არასოდეს არ იტყუება. ტარო არის უნიკალური ინსტრუმენტი, რომელსაც შეუძლია ყველაფერი აბსოლუტურად აჩვენოს. მთავარია შენ როგორ კითხულობ. იმისთვის რომ შენ წაიკითხო, შენ რა თქმა უნდა იყო მომზადებული და თქვენ ეხლა ვინც ჩემთან სწავლობთ, თქვენ გაქვთ მედიტაციები თავისთავად, თქვენ იცით როგორ უნდა იმუშაოთ ნაკადში, თქვენ უნდა იცით თქვენ რომ ინტუიცია რა თქმა უნდა აქ უნდა მუშაობდეს, იმიტომ რომ ინტუიცია ჩვენ გვჭირდება. როცა ჩვენ აქ არ არის საჭირო ტვინის ჩართვა. ცოდნა რაც გაქვთ თქვენ, თქვენ გამოიყენოთ და კიდე ეხლა ამასაც შევეხებე იმ თემას, რა კატეგორია ადამიანების არსებობს და რატომ ზოგჯერ ადამიანებს არ ესმის ის ინფორმაცია, რა ინფორმაციას თქვენ გადასცემთ რა. მანამდე კიდევ, ესე იგი, ჩვენ ვიცით, რომ ტარო რა სფეროზე, ვთქვით უკვე, სულ ყველა სფეროზე მუშაობს რა თქმა უნდა, ეს არის ურთიერთობა და ეს არის ბიზნესი, კარიერა, ჯანმრთელობასაც აჩვენებს, რა თქმა უნდა, მაგრამ უბრალოდ მე არ ვმუშაობ მარტო ფსიხოსომატიკაზე ვმუშაობ, უბრალოდ, მაგრამ მე ვიცი, რომ ჩემთან ერთად გოგოები სწავლობდნენ, ვისაც ჰქონდათ სამედიცინო, ვთქვათ, განათლება, ეგენი ისე კითხულობდნენ მაგრად, აი, მით უმეტეს აი ეს ჩვენ რო გვაქვს ჯანმრთელობაზე ხო გვაქვს მე-17 გაშლა, აი იქ უკვე დაჟე მე ვაძლევდი მაგას ცალკე აი ჩაქრებზე, ნუ ძალიან მაგარი, მაგრად შეუძლიათ წეკითხვა ამისი ექიმებს რა და შეუძლიათ დაჟე დიაგნოზიც კი დასვან, მაგრამ მე რო ექიმი არა ვარ, მე ექიმის შვილი ვარ, მაგრამ ნუ არ ვიცი რა, ამიტომ ნამდვილად ეხლა ჯანმრთელობაზე არ ვარ, ეს არის ჩემი პრინციპი, არ ვაკეთებ მე ჯანმრთელობაზე რა, იმიტომ რომ ექიმი არა ვარ მე და არ ვაძლევ ჩემ თავს უფლებას. ექიმებს შეუძლიათ ეგა. ნუ რა თქმა უნდა, ახლა როგორ შეგიძლია, ნუ ვთქვათ, ტარო გაჩვენებს არჩევანი, არჩევანის წინ ვდგავარ ჩვენ სულ. შავ თმებში ვიარო თუ ან ამ ყვითელში, ხო? სიტყვა ეგაც ელემენტარული არის არჩევანი, ხო? ამ გზით წავიდე თუ ამ გზით წავიდე. ტარო ვისწავლო თუ დავუშვათ ეხლა არქეოლოგია ან ვთქვათ ტრაქტორებზე მირჩევნია რომ ინფორმაცია მივიღო, ხო? ანუ ესე იგი არჩევანის წინ ვდგავარ ჩვენ სულ. შემდეგია, როგორ განვითარდება ის თუ ეს სიტუაცია, ნებისმიერი სიტუაცია, არა აქვს მნიშვნელობა რა სიტუაცია, ჩვენ ახლა შეიძლება ეს ურთიერთობაში, შეიძლება, ნუ წყვილში, შეიძლება ისე რაღაცა სიტუაცია მოხდა, ხო? რა კიდე ძალიან, ნუ კარგი არის, რომ გაიგო, აი რა უნდა გააკეთო იმისათვის, რომ რამე შევცვალო ჩემში. ნუ ახლა თქვენ ვინც უკვე სწავლობთ, თქვენ იცით, რომ ჩვენ ახლა ნამდვილად მაგაზეც პირველ რიგში აქცენტ ვაკეთებთ, იმიტომ რომ ჩვენი კურსიც ისე არის აწყობილი, რომ ჩვენ პირველ რიგში ჩვენს თავზე ვმუშაობთ, ჩვენს ტრანსფორმაციას გავდევართ და მერე უკვე გადავდევართ ჩვენ, ნუ მერე სხვებსაც ვეხმარებით, რა თქმა უნდა რა. და ამიტომ ყველაზე მნიშვნელოვანი არის პირველ რიგში, რომ ანუ მე კი არ ვაბრალებ ვიღაცას და კი არ ვუშვერთ ის, რომ ის არის დამნაშავე ის. ჩვენ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, გვინდა რომ ვნახოთ რა უნდა გავაკეთო იმისათვის, რომ ჩემში რაღაცა შეიცვალოს. ამისთვის ჩვენ გვაქვს, ნუ რა თქმა უნდა, გაშლები. და ეხლა აი ამაზე მინდა გითხრათ ორი სიტყვა კიდე, რატომ ზოგჯერ ჩვენ არ შეგვიძლია ადამიანებს მივაწოდოთ ის ინფორმაცია, რა ინფორმაციაც გვინდა რომ მივაწოდოთ. ეს სხვათა შორის ძალიან ხშირად ვიჭედებით ამაში. და რატომ გეტყვით? ანუ ეს უკვე ინფორმაცია იმათთვის უფრო კიდე იქნება, ვინც მუშაობს ან ვინც აპირებს მუშაობას საერთოდ.. არსებობს ასეთი სამი ლომი, რო იტყვიან, თუ სამი როგორ იძახიან კიდე ის რა ქვია, გველეშაპი თუ როგორ უძახიან, ხო, რელიგია, მეცნიერება და მაგია. ანუ არსებობს და ყველა მაგაში არის თავისი რაღაცა აზრი, ნებისმიერ თემაში რა, არის თავისი რაღაცა მოსაზრება. არსებობს ასევე, ნუ ასე წოდებული იერარქია, ანუ ეს არის ნებისმიერი საზოგადოება, ანუ რომელშიც არის რაღაცა სოციალური ჯგუფები და რომელშიც არიან განსხვავებული ადამიანების ხარისხით. და ყველა, ანუ ამ ჯგუფს აქვს თავისი რაღაცა შაბლონი აღქმის, ასე რომ ვთქვათ, ინფორმაციის და მოვლენების რა. მე დღეს აგიხსნით ძალიან, ძალიან პრიმიტიული ენით, რომ უბრალოდ იცოდეთ თქვენ ხა, რომ აი კასტები ასე წოდებული არსებობს და ნუ აქ მაგ ინფორმაციიდან მოგცემთ აი ძალიან, ძალიან ცოტა რაღაც ოდენა ინფორმაციის, რომ თუ ვინმეს და გაინტერესებს, რა თქმა უნდა, თქვენ თვითონაც მოიძიებთ, მაგრამ რომ იცოდეთ. ნახეთ, არსებობენ ასე წოდებული კასტა, ნუ ასე ქვია მაგას მუშები. ანუ ეს ადამიანები, რომელიც თვლიან, რომ საერთოდ გონებრივი შრომა არ არსებობს. არსებობს მხოლოდ თუ აი ნუ შრომა მხოლოდ ფიზიკური. აი მაგალითად მტვირთავები ხო, ან მუშები კარხანაში, აი ეგეთი ფენა, რომელიც ვთქვათ, ნუ საერთოდ არც აფასებენ, არც თვლიან, რომ ადამიანი, ვინც ვთქვათ, გონებით მუშაობს, ის, ნუ ვთქვათ, მუშაობს ან შრომობს, ხო? ისინი არიან უსაქმურები მაგათთვის რა. და ამ ადამიანებს საერთოდ არ უყვარს არც სწავლა, არც განათლება, არც განვითარება და ასე არც შენი ეზოტერიკა მილიონი წელი არ ჭირდება მაგას რა. და ეს ადამიანები არიან, ანუ ჯერ საერთოდ მინდა ვთქვა, რომ აი ნახეთ, ცოტა აქეთ ყველაფერი რაც კი არსებობს ცხოვრებაში, ჩვენ ახლა ვინც უკვე ვართ ეზოტერიკით დაკავებული, ჩვენ ვიცით, რომ ყველაფერი არის აბსოლუტურად ენერგია. აბსოლუტურად ყველაფერი რა, აი მოვლენებიც ყველაფერი რა, საგნები, ეს ყველაფერი ენერგია. მაგრამ აი ამ კასტების მიხედვით, ეს ადამიანები ამ ენერგიას იღებენ, ნუ აღიკვავენ თავის გონებრივი მასშტაბიდან, ასე რომ ვთქვათ რა. ნუ ხო გესმით რაზეც ახლა ვსაუბრობ, ძალიან რთულად ხო არ არის ახლა, ხო არ გიხსნით რთულად? არა, აბსოლუტურად გასაგებია და ძალიან საინტერესოა სხვათა შორის რაზეც საუბრობ. აჰა, მადლობა. ხო, ამიტომ ეს არის როგორი თემა რა, როცა ადამიანებს არ უნდა განვითარება, არ უნდა თქვათ ეხლა ეს ეზოტერიკული შენი თემა და ამათთვის არის საერთოდ ენერგია სამუშაო. და ეგენი საერთოდ აღიკვავენ თქვათ ამ სამყაროს უბრალოდ აი და თავის თავსაც აი შრომით. მუშაობ ფიზიკურად თუ ვიშრომე, მე მაგარი ვარ დავუშვათ, ხო? მეტი არაფერი რა. და ამას შენ რო 24 საათი ელაპარაკო, რომ იცი რა მაღალი ძალები და სულები და რაღაცები გეტყვიან, იცი რა გითხრა? მითხარი მაგას მე ვერ გავიგე რომ ვაჭამე დღეს საჭმელი და ვასვი, ეხლა ის რას იზავს ეხლა დამირეკავს მადლობელი არის. ანუ ძალიან პრიმიტიულ დონეზე რა. და ესაც არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ როცა ვიცით ხო რა კატეგორიას ადამიანი არის, ისე უნდა იმუშაო. ნუ მოდით ეხლა ჯერ კიდე გავაგრძელოთ, მეორე კიდე კატეგორია არსებობს, ასე წოდებული ვაჭრები. ვაჭრები ეს არიან ადამიანები, რომელიც ნუ კუფცი რუსულად ვაჭრები, გადავთარგმნე ეგრე მითხრეს. ანუ არიან ადამიანი მეგობრები. კი. კი, ვაჭრების კასტა. კი, ხო, და კი, დაბალ ენერგიებში არიან, კი. ანუ ვაფშე მაგათმა არ იციან ეს ენერგიები და რაღაც რა, მაგათთვის, ნუ აი ადამიანი რომელიც არ ვითარდება, ის არ ვითარდება, მორჩა რა, ვსო. ანუ არიან ადამიანი მეგობრები, ანუ ნუ ესე ასე წოდებული, იმიტომ რატო? იმიტომ რომ ვაჭრები ადამიანები, ვისაც შეუძლიათ ნებისმიერ ადამიანთან პრინციპში დაამყარონ კარგი ურთიერთობა ადამიანური, ვთქვათ ისე ხო? და მაგრამ ამათ სამყაროში ენერგია არის ფული. ფული. ამათ გონიათ რომ ყველაფერი შეიძლება იყიდო მარტო აი ყველაფერი იყიდება ფულზე რა. და ამიტომ ეს ესეთი ადამიანები არიან, ანუ ამათ არ ესმით. აი ეხლა თუ დაუშვათ ეგეთი ადამიანი არის თქვენს ირგვლივ, თქვენ რო უთხრათ ამას რომ მე მინდა რომ ვისწავლო ტარო, იტყვიან, ნუ ვერა ხარ კარგად. აი არ აქვს მნიშვნელობა შენ რა უთხრა რა, აი რა რითი ხარ დაკავებული, ანუ ამათ ეს არ ესმით რა ამ ადამიანებს. ამათთან უნდა სხვანაირად რა თქმა უნდა დაამყარო ურთიერთობა მაგათთანაც. არსებობენ ასე წოდებული მეომრები. ანუ მეომრები ეს არის ესეთი კატეგორია, რომელსაც მაგათ სამყარო იყოფება, აქ არიან მტრები, აქ არიან მეგობრები, ვსო. და ამათ ვისაც უფრო მეტი აქვთ, ვთქვათ, ძალაუფლება, ისინი არიან, ვთქვათ, მთავარი. და ამათი ენერგია, ამათთვის ენერგია ეს არის ძალაუფლება. და არსებობენ ასე წოდებული მაგები. მაგი არის ვინ ახლა? ანუ ადამიანები, რომელსაც უყვარს განვითარება, უყვარს კითხვა, უყვართ რაღაცა ახალის გაგება, ხო? ანუ ეს და ამათი სხვა რაღაცები, ნუ ცოტათი მეტნაკლებად აინტერესებს და აი ეს ადამიანები უკვე იცენ რა არის ენერგია. ეს უბრალოდ რა არის? ახლა ამას ახლა შეიძლება ცოტა რთულად გიხსნით, მაგრამ ეს მე მინდა რომ თქვენ თვითონ პრინციპში ამას მიხვდებით თქვენ, ვისთან გაქვთ ეხლა საქმე, ვისთან მუშაობთ თქვენ. იმიტომ რომ ადამიანს რო ესაუბრები და შენ ეხლა მე მაგალითად ბევრჯერ მქონდა ეგეთი მომენტები, რომ ხვდები, რომ ადამიანს, აი დაუშვათ დაჟე ხომ აქ მე ყველა აბსოლუტურად, ვთქვათ, ვაკეთებ მატრიცასთან, მადლობა ირმა. ანუ ვაკეთებ ვთქვათ მატრიცასთან ერთად, მაგრამ აი ბევრჯერ მქონდა სიტუაცია, როცა ადამიანს ველაპარაკები, აი იმენა შინაგანად ვგრძნობ, რომ ეხლა დროს ვკარგავ. აი პროსტო დროს ვკარგავ ეხლა, რომ ადამიანს ველაპარაკ და ეხლა იმიტომ მე მაგალითად, აი ეს უკვე პრაქტიკიდან რა თქმა უნდა ეხლა პრაქტიკა პრაქტიკა და ეხლა აი იმიტომ ვწერ ხოლმე კონსულტაციას, ხო, ანუ ჩანაწერს ვაკეთებ, იმიტომ რომ უკვე აი ადამიანს ველაპარაკები, აი ეხლა მე მგონი ეხლა ლაშას უყვებოდი აგერ კონსულტაციაზე კიდევაც. აი ეს გოგონა იყო, ნუ ქალბატონია ეხლა პატარა გოგოც არ არის. ანუ ვესაუბრებოდი მაგას ერთი საათ ნახევარი. მითხრა ამ გოგომ რომ ვისთან არ ვიყავიო, ბევრებთან ვიყავიო მისულიო და ყველა მითხრა რომ დაბრუნდება ჩემი პარტნიორიო და ეხლა ვიფიქრე რომ ვალენტინასთან მივალ და რასაც მეტყვის ვალენტინა იმას დაუჯერებო და კი ბატონო მე ვუთხარი მეც გეუბნები რომ დაბრუნდება, მაგრამ მერე რატო არ ბრუნდებაო და რატო არ ბრუნდება მე ვუთხარი და ჩართეთ კამერები თუ რა გავთიში ეხლა მეც. ანუ ესე იგი რატო არ ბრუნდება და იმიტომ არ ბრუნდება მეთქი რომ უნდა გააკეთო შენ იმისთვის რომ დაბრუნდეს ეს, ეს და ეს, იმიტომ რომ თქვენ სულებს აქ აი ასეთი ამოცანა და ეს თქვენი სიჩუმე ამიტომ და ამიტომ და ამიტომ არის და შენ თუ ამას გაიგებ, ანუ ესე იგი, კაროჩე, ერთი საათი ვზივარ და ასე ვუხსნი, იმიტომ რომ ჯერ ადამიანს შევხედე, რომ ნუ რაღაცა პასუხობდა ნორმალურად, მაგრამ ბოლოს რას მეუბნება? ანუ ესე იგი თქვენც მეუბნებით რომ დაბრუნდება? კი მევუთხარი. აჰა. ნუ მთავარია დაბრუნდეს და მერე მე ვიცი. ხო. კარგი მევუთხარ, აი რა უნდა მეთქვა? მივხვდი, აი აქ უკვე მივხვდი, იმიტომ რომ მეც ახლა ზოგჯერ რომ მინდა, აი ეს როგორ არის, იცით ახლა ერთ-ერთი ჩემი მენტორი ეძახდა ხოლმე, რომ ნუ იცი ხოლმეო ამ ძაღლს რომ ნუტენი მთლიან იმას რა ქვია ჯოხსო, ისა რა კალბასისო რა ძეხვისო რა, ძეხს მთლიანად ნუტენიო მაგას დაჭერიო ასე ცოტ-ცოტაო და ისე აჭამეო და მე ვიცი ხოლმე ასე უნდა შევტენო ხოლმე მთლიანი ეს ისა რა ქვია ეს ძეხვი რა. ანუ იმ ქალს იმდენად ისე შევტენე რომ ქალი გაგიჟდა გადაერია. ამიტომ ახლა ნუ ეს არის აი ზუსტად რომ ნუ ზოგჯერ ახლა მაინც შეგვეშლება, იმიტომ რომ რაც უფრო მეტი ჩვენ ვიცით, უფრო მეტი გვინდა რომ უთხრათ, მაგრამ აი ეს უნდა იცოდე შენ რომ ადამიანს, რომელიც ვთქვათ არის დაუშვათ აი ამ მუშების ვთქვათ კასტაში, აი ასეთ რამეს რო უხსნი, ის ვერ გაგიგებს ვერაფრით, ვერ გაგიგებს და ამას ეხლა უნდა ის რა ქვია, ხო, აი ეს ჩემ მოსწავლე ხარ და იმიტომ შენც ხარ ეგრეთ კონსულტაციაზე. რომ ანუ ამიტომ უნდა უყურო რა კატეგორია ზის შენთან რა და ამიტომ ზოგჯერ ეხლა უნდა უბრალოდ აი ელემენტარული უთხრა, რომ იცი რა არის ეხლა ეს ადამიანი. კი დაბრუნდება თუ შენ ენას გააჩერებ სიტყვაზე. ნუ მაგის ენაზე რა უთხრა სიტყვა, აი ეგეთი რაღაც რა. ან თუ შენ არ დაუწყებ ვთქვათ ეხლა მაგასთან მერე ჩხუბს თუ მოვა ეს ადამიანი დაუშვათ, ხო? ხო და ანუ შენც ეხლა უკვე პრაქტიკას ხო შენ ხო ლაშა ხო მუშაობ, ამიტომ შენთვისაც ეხლა უკვე არ არის ეგაც ახალი, უკვე იცი, უკვე დაიწყო შენი გამოცდილებაც რა. ნუ აი ეს არის რაც მინდოდა მე თქვა, იმიტომ რომ ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვიცოდეთ ჩვენ ვისთან ვმუშაობთ რა. იმიტომ რომ როცა გინდათ ეხლა ეს გაშლებზე ეხლა თვითონ იმ გაშლების სტრუქტურაზე ყველაფერზე, რა თქმა უნდა, 10-ში უფრო აგიხსნით. ესე უბრალოდ პროსტა მინდა რომ შევეხო ამ თემასაც, რომ ნუ მე ვთვლი რომ ეს საჭირო იყო ეს ინფორმაციაც თქვენთვის რა. შემდეგი, ესე იგი, ტარო ვიცით ჩვენ, რომ ეს არის უფრო მეტი ვიდრე სამკითხაო, ვთქვათ, ინსტრუმენტი, როგორც ამას, ვთქვათ, ზოგიერთი იღებს რა, იმიტომ რომ ტარო საერთოდ ეს არის ისეთი ინსტრუმენტი, რომელიც ჩვენ გვაძლევს საშუალებას, რომ გავიგოთ, ვთქვათ, მიზეზი და შედეგი და მისი მათ შორის, ვთქვათ, ნუ ჯერ ხო მიზეზი არის, მერე ვთქვათ, მიდის რაღაცა სიტუაციას, ხო, მერე რა კავშირი აქვს ამ მიზეზს და კავშირს და მერე უკვე რა შედეგი შეიძლება, ვთქვათ, მოგვიტანოს ჩვენ ამ სიტუაციამ. ეს არის ინსტრუმენტი, რომელიც ჩვენ გვაძლევს, ანუ საერთოდ სამყაროს ცოდნას, ანუ ჩვენ შინაგან სამყაროსაც და გარედანაც რა, ყველანაირ სამყაროს ცოდნას გვაძლევს. ანუ როცა შენ გაქვს სწორი დამოკიდებულება ტაროსთან სადმე, შენ ამით ავარჯიშებს შენს ინტუიციას და პლუს კიდე უკვე მე აღარ მახსოვს, მაგრამ რამდენიმე ჩემ ჯგუფში კი მეგონი ვთქვი ახლა, რომ სხვათა შორის ინტუიცია კი, მაგრამ პლუს კიდე წავიკითხე თუ არა მოусმინე რაღაც საინტერესო ვიდეო, სადაც იყო იმაზე ლაპარაკი, რომ აი ლენორმანი იყო ნახსენები, მადამ ლენორმან, იცით თქვენ ეხლა გაგიგიათ რა თქმა უნდა ალბათ ყველას, ვინც ეს იყო ბონაპარტის პირადი, ნუ მკითხავი, ასე ვთქვათ, მაგრამ მაგან დაიწყო მუშაობა საერთოდ ეხლა რა თქმა უნდა ტაროთი მუშაობდა, მერე თავისი დასაც გააკეთა, ყველა ვიცით ტარო ლენორმან, ვინც არ იცის, აი აქ მაქვს მე. აი ეს, ნუ ეს ლენორმან არა, ეს პროსტო დასტა მაგათი არის 56 ისე რა ქვია, აქ კარტი და ნუ მაგისი ახლა ეს არ არის კლასიკური მაგისი, მაგრამ ნუ აი ესეთი რა დასტა, რა ვიცი ახლა არის საინტერესო და ნუ ამაზე კი არ არის საუბარი, საუბარი არის იმაზე, რომ ლენორმანი 70 წლის ასაკში გამოიყურებოდა როგორც 40 წლის გოგო. რატო? იმიტომ რომ ის მუშაობდა ენერგიებთან და კიდევაც ვამბობ, აი ჩვენ როცა ვმუშაობთ იმ მედიტაციით, რა მედიტაციებიც ჩვენ გვაქვს, ის მედიტაციები გვაძლევენ საშუალებას, რომ ჩვენ განვთავისუფლდეთ ამ ბლოკებიდან, ვთქვათ, ნეგატიური ენერგიებიდან, ამიტომ დააკვირდეთ თქვენ, პრინციპში, ვინც უკვე დაამთავრეს კურსი, ყველა ადარებენ თავის თავს და ყველა გაახალგაზრდავებულია. Вот. და ისე რა ქვია, ხო, ჯერ არავინ არ შემოვიდა. ხო და ჟანა იწერება გამომაგდო და ვეღარ შევდივარო და ხო არ არის. არა, ჟანას და გავუკეთე მე ისე მივეცი достუპი. არავინ არ არის აქ, ხო? და ამიტომ ეს ჩვენზეც კარგად მუშაობს ეს ენერგიები, გაიგეთ? ამიტომ მარტო ინტუიცია კი არა, ვისთვისაც თვითონ აქტუალურია ახალგაზრდავებაც კი არის აქ ამ ენერგიებში, იმიტომ რომ ძალიან მაგარია. რა თქმა უნდა, ამ ინსტრუმენტით შეგიძლიათ ჩვენ გავაკეთოთ კორექცია. ჩვენ ახლა ვინც უკვე პროფილურ გაშლებზე ხართ, ჩემ მოსწავლეებს ეხება ეს, თქვენ იცით უკვე, აი ჩვენ უკვე მე-6, მე-7 გაშლიდან ვიწყებთ კორექციას რა, იმიტომ რომ ჩვენ შეგვიძლია ადამიანს მაღალი არკანების მეშვეობით უკვე ვურჩიოთ, ვთქვათ, რომ აი რა შეიძლება, ნუ როგორ შეგიძლია რომ კორექტირება გააკეთო შენი ვთქვათ სიტუაციას, რა სიტუაციაში ეხლა იმყოფები. ნუ, რა თქმა უნდა, ნებისმიერი აბსოლუტურად ცხოვრებისეული ამოცანების გადაწყვეტა შეუძლია ტაროს, იმიტომ რომ ტარო საერთოდ ვიცით ჩვენ, რომ ეს არის პირველი ასეთი,. ეს კი, ეს მარტო ჩვენ შეგვიძლია, კი, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ტაროლოგები. <laughs> მარტო ჩვენ, აი კი რა, ყოჩაღ შენ. იმიტომ რომ მარტო ჩვენ სისტემაში ამას ასწავლენ. კი, ჩემო სიხარულო, ჩემო ერთგულო. ხო. ნუ რა თქმა უნდა, ტარო არის სხვათა შორის ძალიან მაგარი ფსიქოლოგებისთვის და ფსიქოთერაპევტები იყენებენ. ეხა არ ვიცი რამდენად ეს ხდება საქართველოში და ქართულ სივრცეში, მაგრამ საერთოდ მსოფლიოში მე ვიცი, რომ ძალიან ბევრი ამას იყენებს, იმიტომ რომ ეს არის ნამდვილად ისეთი ინსტრუმენტი, რომელიც აძლევს საშუალებას უფრო მალე გაიგოს რა ჭირს ადამიანს, ვიდრე ვთქვათ ჩაატაროს სესიები, იმიტომ რომ ფსიქოლოგი როცა სესიას ატარებს, ფსიქოლოგს სჭირდება დრო იმისათვის, რომ ადამიანი მიიყვანოს იმ დონემდე, რომ ის თავისი პრობლემები თვითონ გახსნას, ასე რომ ვთქვათ, რა თვითონ უნდა მივიდეს ადამიანი იმ დონემზე, რომ აღიაროს, რომ აი ეს კი. მაგრამ ტარო შენ გაძლევს საშუალებას, რომ შენ ადამიანს, აი ნუ მალევე აჩვენო ეგ სიტუაცია რა. პლუს კიდე ტაროს აქვს როგორი თემა კიდე, იცით, მაგალითად მე რო აი მე ხო ვმუშაობ ონლაინ, ხო? და რამდენჯერ ყოფილა, რომ ვთქვათ, ადამიანს აი ვთქვათ სიტუაციას რო ვაკეთებ და ვეუბნები, აი ასეთ მდგომარეობაში არის შენი პარტნიორი, ან შენ ხარ, ვაიმე გამეცინა, არ ვიცი რომელ ჯგუფში კიდევაც ვუთხარი, რომ ერთ გოგოს ეწერა კომენტარებში YouTube-ზე, რომ მხოლოდ ვალენტინას გაშლებს რო უყურებ, აი მაშინ ვხვდები ხოლმე თურმე მე რას ვფიქრობ, რომ ისე კი ვერ ხვდები რას ვფიქრობ, სინამდვილეში რას ვფიქრობ, მარტო ამის გაშლებიდან ვხვდებიო. წარმოგიდგენიეთ, ანუ ადამიანს როცა ხა მე ხო ვაკეთებ, როცა ვთქვათ, აი შენ რა ენერგიებში ხარ, პარტნიორი რა ენერგიებში არის და რო სიტყვაზე რო ვაჩვენებ, აი ამ ენერგიაში იმყოფები, ხო? ადამიანი მაშინ ხვდება, რომ თურმე კი, იმიტომ რომ ეს არის აი ეგეთი, ნუ ასე ვთქვათ, მაგია უკვე, ადამიანი შედის ამ ენერგიაში რა და ეგრევე მოდის ინფორმაცია მაგასთან, რომ აი თურმე რა მჭირს მე, იმიტომ რომ ნუ არის ზოგჯერ რომ შენ ზიხარ და ვერ ხვდები რომ რა მჭირს რა, აი არ ვიცი რა მჭირს ეხლა სიტყვაზე გავრეკე თუ რა ხდება. აი ეს უკვე არკანები, ანუ აძლევენ თუნდაც ეხლა კლიენტებს ვთქვათ, რომ გაიგონ რა სჭირთ მაგათ. ამიტომ ეს არის ანუ ისეთი ინსტრუმენტი, რომელსაც ვთქვათ, შენ თუ მაგრად გაქვს აწყობილი, შენ თუ მაგაზე კარგად უკრავ, შენ ეხლა მერე ისეთ მელოდიას დაუკრავ, რომ ამ მელოდიას შენ განიკურნავ იმ ადამიანებს, ვინც რა ქვია, მოვა შენთან ვთქვათ კონსულტაციაზე. ვნახოთ, ესე იგი, რას ნიშნავს გაშლა, მე უკვე პრინციპში თქვენ ისედაც გითხარით, რომ ეს არის საერთოდ გაშლა რა არის, ანუ დაჟე ეხლა მე უფრო მინდა გითხრათ თქვენ, ანუ როგორი გაშლები არსებობს რა საერთოდ. არსებობს გაშლები, რომელიც არის, ანუ იმ ადამიანებისთვის, ვინც საერთოდ პირველად იწყებს დაუშვათ საერთოდ შეხებას ტაროსთან და ჯერ ეხლა არ სწავლობენ პროფესიონალურად და თვითონ მასწავლეები არიან. ნუ ეს ხშირ შემთხვევაში არის ან ინტერნეტიდან რაღაცებს იღებენ, ან ვთქვათ, ეხლა ტაროს რომ მოყვება რაღაცა წიგნები და იმაში რო არის გაშლები, მაგრამ მე შემიძლია გითხრათ, რომ მე დავათვალიერე რამდენიმე წიგნი მქონდა, სადაც იმენა გაშლები არის და მე დავრწმუნდი, რომ თუ შენ ტარო არ იცი ნორმალურად, აი შენ უბრალოდ ისე რომ შენ აი აქ რაღაცა სქემა გაქვს და შენ ამოიღე და დადე თქვათ ეხლა ეს არკანები და მერე ამოიკითხე თუნდაც ერთი კარტით და ვერ გაიგე როგორ უნდა დააკავშირო, ვერაფერსაც ვერ გაიგებ რა. და ნუ საერთოდ ძალიან რთულია. მე მაგითაც მეც ეგრე დავიწყე. პირველი დასთა რო ვიყიდე და მეთქი რა გავაკეთო, კი ვიყიდე ეს დასთა ეხლა რა უყო და ინტერნეტში აი მეც ვაძლევ, მე არ მახსოვს მეორე თუ მესამე კურსზე გაშლას კელტური ჯვარი, ეს არის ესეთი გაშლა, რომელმაც ყველამ იცის აბსოლუტურად ტაროლოგებმა და მეორეზე ხო? აი ძალიან მაგარი ისეთი გაშლა არის, რომელიც შეგიძლიათ ეს იცის სულ ყველა თუ გინდათ, დაჟე ვიდეოსაც ვინც იღებთ დადეთ. ეხლა ეს იცის ყველა ტაროლოგებმა აბსოლუტურად რა ეს გაშლა რა. და აი ჩემი პირველი გაშლაც ეგ იყო, ზუსტად როცა მე ეს გავაკეთე ჩემთვის რა. და ნუ ეხლა იქაც რა თქმა უნდა. წაკითხვაც ახლა სხვადასხვანაირი არის. არსებობენ გაშლები პროფესიონალური ტაროლოგებისთვის, ნუ რა თქმა უნდა, ის პირველ რიგში ის გაშლები, რომელიც ეხლა თქვენ სწავლობთ, ჩემი მოსწავლეები სწავლობენ მეორე, მესამე კურსზე, დაჟე პირველი კურსიდან დაწყებული, ეს უკვე პროფესიონალური გაშლები, რომელიც არ არის ინტერნეტში, რომელიც არ არის, ვთქვათ, ეხლა სადღაც ან რაღაცა წიგნებში თუნდაც იმ წიგნებში, რომელიც ვთქვათ, არც იყიდება თუნდაც ტაროზე, ხო? ეს არის იმენა ისეთი გაშლები, რომელიც შეიძლება მარტო ადამიანმა მიიღოს, მოსწავლეს მიიღებს მასწავლებლისგან. ვსო, მეტი აი არანაირი, ეს არის იმენა პროფესიონალური გაშლები, ესაც ჩვენ ვიცით რა. და როგორი გაშლები არსებობს კიდევაც, არსებობს წინასწარმეტყველური, რომელიც წინასწარმეტყველებს რაღაცას, ხო? პლუს კიდე არის რეკომენდაციური, ფსიქოლოგიური, კარმული და როგორც ვთქვით, ჩვენ ეხლა კორექციას, რომელიც აკეთებს რა. და რით განსხვავდებიან გაშლები, უბრალოდ მინდა რომ თქვენს ეს გქონდეთ ეს მაგისის ცოდნა, რომ არის რითი განსხვავდებიან ფორმატით, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ შეიძლება იყოს ან სქემატური, ან შეიძლება იყოს ვაფშე ერთ კარტაზე, ხო? პლუს კიდე არის, ნუ სქემით რა, სქემების იმით პირველ რიგში. შემდეგი არის კიდე რაოდენობით, ანუ თვითონ კარტების რაოდენობის გაშლაში, იმიტომ რომ შეგვიძლია ჩვენ ერთი გაშლა, ვთქვათ, ერთი კარტით იმდენი ვილაპარაკოთ, ნუ ჩვენ ჩვენ სისტემიდან გამომდინარე შეგვიძლია ერთ კარტაზეც ბევრი რაღაცა ინფორმაცია ამოვიღოთ, ეხლა რა თქმა უნდა. ხო, შეიძლება ზოგი იყენებს საერთოდ, რა ვიცი მე ეხლა, დასტას, მთლიან დასტასაც იყენებენ, ნუ სხვადასხვა ვარიანტები არსებობს, რა თქმა უნდა, რა. პლუს კიდე არის, ნუ, და შეიძლება გაშლები იყოს ეხლა როგორც დიაგნოსტიკური, ნუ, როგორც ვთქვი, რომ აი ეს პროფილური გაშლები, ეს არის საერთოდ ნახეთ, პროფილური გაშლები, ეს არის ძველთა ძველი გაშლები. აი ჩვენ, მე და თქვენ გვაქვს ეს ბედნიერება, რომ ჩვენ გვაქვს წვდომა აი ასე ძველთა ძველ გაშლებთან რა. ჩვენ მოგვეცა ეს ბედნიერება, რომ ჩვენ შეგვიძლია ამოვიკითხოთ, აი მე მაგალითად, აი როცა ნუ უკვე წლები ვმუშაობ ამ გაშლებზე და შემიძლია დაჟე აი ხო 100% როგორ შეიძლება თქვა, ხო, მაგრამ მე შემიძლია ვთქვა, რომ 99.9% არის იქიდან ინფორმაცია, რაც იმიტომ რომ ეგენი არის აი საერთოდ როგორ მუშაობს დასტა რა არის გაშლა, როგორ მუშაობს, ანუ არსებობს რაღაცა სქემა, ანუ ამ პროფილურებზე მაქვს ლაპარაკი, ჩვენ ახლა ვიცით, რომ ჩვენ რა თქმა უნდა ვმუშაობთ ეგრეგორთან, ჩვენ ვერთობით იმ ველში, იმ სუფთა ველში და წარმოიდგინეთ, რომ ეგრეგორი, ხო, ამიტომ ეს ტაროს ეგრეგორი, იქ არის ყველანაირი ინფორმაცია აბსოლუტურად რა, ეს ქრონიკი აქაშეს და ასე შემდეგ, ყველა რა თქმა უნდა გაგიგიათ. და ეს როგორ მუშაობს რა? კი, რა, მეშვიდე და მეთვრამეტი, კი გავლენ, რა თქმა უნდა, და მე გაკვეთილშიც ხო გეუბნები თქვენ, რომ იქ არის, ნამდვილად ამათი, ნუ, მსგავსება. და როცა ჩვენ ვაკეთებთ გაშლას, ანუ ეს რას ნიშნავს, ესე იგი, რატო აი ზოგჯერ ადამიანს კიდე რა აქვს ხა პრობლემად, რომ აი ერთი და იგივე კითხვას 15 ჯერ კითხულობს, ერთი და ეგ იგივე რა არის? და გაშლას შენ რო დააწყობ და დაალაგებ, ხო, წარმოიდგინე რომ გადაუღე სურათი, გაუშვე იქ სივრცეში, იქ ახლა ეს სურათი მოძებნის ინფორმაცია და მერე წამოვიდა შენთან ინფორმაცია, სუფთა ინფორმაცია. ახლა შენ ახლა ის სურათი ახლა გინდა 15 ჯერ ერთი და იგივე სურათი გადაიღე და გაუშვე, ერთი და იგივე ინფორმაცია იქნება, ერთი და იგივე ადამიანები იქნებიან იმ სურათში, ერთი და იგივე სიტუაცია, ხო? ამიტომ, ნუ, 10 ჯერ ერთი და იგივე თემაზე გაკეთება არც ღირს. მაგრამ დავუბრუნდეთ ახლა ჩვენს გაშლებს, ესე იგი ეს ინფორმაცია იმდენად ზუსტია, რომ ნამდვილად და იმდენად ნუ რაც გვინდა ჩვენ 1,300,000 კარტების ამოღების, მე მაგალითად როცა ვაკეთებ, ნამდვილად ვმუშაობ ახლა YouTube-ზე, ეხლა იქ მე არასოდეს არ გავაკეთებ ჩვენ პროფილურ გაშლას, ხო? მაგრამ როცა მე ვმუშაობ ადამიანთან, მე შემიძლია ერთი გაშლა გავაკეთო და ერთი საათი ველაპარაკო მარტო იმ ერთ გაშლაზე, იმიტომ რომ იქ უკვე ფენა ჩვენ ვიღებთ და პლუს კიდე აი ნახეთ, აი ესეც არის მე როგორც წეღან რო ვთქვი, აი ამ კასტების მიხედვით,. არიან ადამიანები, ვინც აი ღრმა ადამიანები რა, ვინც თვითონაც ეხლა ესმით, ვინც ვითარდება, ხო? აი იქ იმენა იღებ და იღებ და იღებ ინფორმაციას რა და აი ზუსტად ეს კასტა რომელიც არის ვთქვათ, აი მუშების, იქ შეიძლება გადახედო, შეხედო ამ გაშლას, რაღაცა ერთი ფენა აიღე და ვერაფერს ვერც შედიხარ, ვერა, სად შეხვალ, იქ არ არის სიღრმე რა. ამიტომ ამაზეც თქვენ არ უნდა ინერვიულოთ, სიტყვაზე რო დაუშვათ, ვერ შევდივარ, რატო ვერ შევდივარ, იმიტომ ვერ შედიხარ, აღარ არის იქ უკვე სიღრმე და რაღაც სადღაც შეხვალ. აი ეს არის რა. კიდე, ნუ ეხა ის როგორ უნდა დალაგდეს ეხლა მე უფრო კიდე მოგიყვებით თქვენ ეხლა შემდეგ შეხვედრაზე, როცა უკვე გადავალ ჩვენ უშუალოდ გაშლებზე, არის, ნუ პროფილურში თქვენ იცით ჩვენ როგორ ვდებთ, ესე იგი, ანუ ნახატით უნდა იყოს რა ქვია, გახსნილი. და დანარჩენ გაშლებში ხო ჩვენ ვაკეთებთ, ანუ დახურული უნდა იყოს საერთოდ, ამას ქვია ეხლა ფერანგი რა, ფერანგით უნდა დავდოთ რა, ფერანგი, იმიტომ რომ ეს კარგი არის რატო, იცით, იმისთვის არის კარგი, რომ ერთმანეთის ენერგიები არ აერიოს ერთმანეთში რა, და იმიტომ ჩვენ ეხლა ნუ ტრიპლეტებს როცა ვაკეთებთ, ჩვენ ეხლა ეგრევე ამოვიღებთ და მერე ნუ ეს დამხმარე არკანები გვჭირდება ჩვენ, მაგრამ აი როცა თქვენ გადახვალთ და მე თქვენ გასწავლით ეხლა ამ დიდ გაშლას, ხო? იქ ზოგ გაშლაში იქნება 12 და დაჟე 13 არკანი. აი იქ უკვე ნუ აგიხსნით უკვე შიგნით იქ რო დავიწყებთ, რომ სათითაოდ უნდა გახსნათ, სათითაოდ უნდა გახსნათ, რომ არ აგერიოთ არაფერი და მერე უკვე მთლიან ინფორმაციას კიდე ამოიღებთ რა. ნუ უკვე რა თქმა უნდა მე თქვენ გაჩვენებთ ეხლა მაგალითს როგორ უნდა წაიკითხოთ, ნუ მერე ერთადაც წავიკითხოთ, ვივარჯიშებთ, ამიტომ არ შეგეშინდეთ რა. მე მოგცემთ აუცილებლად თქვენ როგორც ვთქვი, რამდენიმე ვთქვათ, იქ მე მგონი ორი იქნება ასეთი პროფილური გაშლა და რამდენიმე იქნება ისეთი როგორც ცნობილიც არის ერთ-ერთი და რამდენი სამი მგონი საავტორო, ხო, ნუ კაი ბლომად რა, ანუ როგორი მომენტი არის, იცით? და ნუმეროლოგიურისაც იქნება აუცილებლად რა მოგცემთ. ანუ მე მოგცემთ თქვენ ისეთ არსენალს, რომ თქვენ რო თქვენთან რომ მოვა ადამიანი და გეტყოს, რომ მე მინდა თქვა წლიური გაშლა, თქვენ გექნებათ ეს გაშლები ნებისმიერ დონეზე, ასე რომ ვთქვათ, ადამიანის, როგორც ეს კასტები ტყუილ არ მithქვამს თქვენთვის, რომ თქვენ რო მოერგოს ნებისმიერ დონის ადამიანს და პლუს კიდე ნებისმიერ საფულეს ადამიანს რა. რო იმიტომ რომ ზოგს ეხლა უნდა ვთქვათ ეხლა მოკლე გაშლა, ზოგს ეხლა ნუ ვთქვათ, ზოგი გეტყოს, რომ მე უბრალოდ ერთი მარტო ენერგია მინდა ვთქვათ, ეს სიტყვაზე ღირს, ნუ ახლა ასე მე ხა მაგალითად ვაკეთებ აი გაშლას საერთოდ მთლიანად, ნუ მე პროფილურებს ვიღებ რა თქმა უნდა და ვაკეთებ მთლიანად ყოველ თვეს ვიხილავ რა, ანუ აბსოლუტურად ეს არის ძალიან შრომადებადი, აი ძალიან და ჩემთან ეს ღირს ეხლა 1500 ლარი, ხო, მაგალითად ერთი გაშლა, მე ნაკლებად არ გავაკეთებ, იმიტომ რომ უკვე აი არა. მაგრამ ნუ თავიდან ეხლა როცა დამწყები ვიყავი, ეხლა რა თქმა უნდა 300 ლარიც ღირდა ჩემთან ესეთი გაშლა. ხო და მაგრამ ეხლა უკვე არ გავაკეთებ, იმიტომ რომ ეს იმდენი შრომა ჭირდება, რომ აი შეიძლება დაეცი ძირს, მაგრამ ნუ იმით მე ჩემი მიზანი მე როცა სიმართლე გითხრათ, რომ ჩემ მასწავლებელს რო ვკითხე, კი, ყველა თვეს აბსოლუტურად ვიხილავ ყველა სფეროზე. აბსოლუტურად ყველა თვეს. და ის რა ქვია, ეს ჩემი მიზანი იყო მაშინ, ახალი დამწყები ვიყავი და რა თქმა უნდა ფულიც მინდოდა, იმიტომ რომ მეც ვსწავლობდი ესე რა ქვია, სესხებით და რაღაცებით და მეთქი ეხლა რაღაცა ამ გაშლებით მაინც ამოვიღებ თანხას, რომ გადავიხადო სწავლის ფული. და მართლაც ეგრე იყო რა. ეხლა ნუ პრინციპში ეხლა რო აიღო ერთი გინდაც ეხლა თუნდაც 300 ლარად ეხლა ერთი ხუთი ადამიანი უკვე მე მგონი რაღაც კაი ნორმალური თანხა გამოდის და უკვე რაღაცაში გამოგადგება კი არა, თუნდაც ეხლა თუ სწავლა უკვე გადახდილი გაქვს, ან თუ არ სწავლობ და ისე ვთქვათ, ნუ სახალხო საჩუქრებს მაინც იყიდე, უკვე უყიდი შენ მახლობლებს სიტყვაზე, ხო? ნუ რაღაცა მაინც არის რა. ხო და და ამიტომ ნუ ეს არის ძალიან მაგარი. და ეხლა კი რა აქ მეუბნება რაღაცას, რომ წინათ. так. მედიტაცია გავაკეთე და 22 არკანიდან ყველა ორი არკანი.. ამოვიღე და მთელი წელი ხო, აი ეგრეც კი შეიძლება, რომ აი თუნდაც ეგრე რა, როგორც შენ კი როგორც გირად წერს, რატომ წაიკითხეთ რა. ხო, ეს ამას რაც ეხება, კიდე რაც კიდე მინდოდა შემეხო სიგნიფიკატორს. ეხა სიგნიფიკატორი რას ნიშნავს? ნუ მოდით მე გეტყვით ჩემს გაგებას. საერთოდ სიგნიფიკატორს ეხლა ზოგ სისტემაში იღებენ ვითომ, აი როგორც ჩაფიქრებული რაღაცა არკანი, ვთქვათ ან ეს თუ მოხდა გაშლაში, მაშინ ვთქვათ ეს ნუ აუცილებლად ასრულდება. კიდე სიგნიფიკატორს შეიძლება ზოგი იყენებს, რომ ნუ ვთქვათ, რაღაცა კარტი ამოვიდა დაუშვათ და ეს არის და უკვე მაგას დასტაში აღარ დებს და ამაზე არის ორიენტირი. მე ჩემ შემთხვევაში სიგნიფიკაციას მე ვაკეთებ, რატო? ანუ ეს ამას ეხლა ეს არის დიაგნოსტიკა დაჟე ჩემ შემთხვევაში ეს სიგნიფიკაციაც არ არის. ეს არის დიაგნოსტიკა, რომ როცა მოდის ადამიანი ვთქვათ შენთან, ნუ ეხლა ნახეთ, ჩვენ მე საერთოდ გაშლებზე გეუბნებით, თორე ეხლა როცა არის გაშლა, ვთქვათ, რაზეც ჩვენ გადავალ, იქ პრინციპში, ნუ კაი, ეს მაგას გასწავლით თქვენ მერე, თორე ეხლა აგვერევა ყველაფერი ერთმანეთში, უბრალოდ ეხლა ძალიან ბევრი ინფორმაცია რო არ მინდა თქვენ გადაგთვირთოთ რა. ხო და საერთოდ სიგნიფიკაციას ვაკეთებ მე, მაგრამ ეს უფრო დიაგნოსტიკა ქვია მაგას. ნუ ეხლა იმიტომ ვამბობ YouTube-ზე სიგნიფიკაცია, რომ უფრო ესმით ადამიანს ეს რას ნიშნავს, რომ ანუ რა ხდება ეხლა, რომ ადამიანებმა გაიგონ, რომ ეს მათი გაშლა, თორე როცა ჩვენ ეხლა ვმუშაობთ უკვე კლიენტებთან, ჩვენ გვაქვს ძალიან გადასარევი მეექვსე გაშლა, რომელიც ძალიან კაი დიაგნოსტიკას გვეუბნება და სიგნიფიკაცია ეს არის და ყველაფერიც აგერ გვაქვს მაგაში. Так, ეხლა კიდე მე მინდოდა თქვენთვის ორი სიტყვა გითხრათ, ეს ხშირი კითხვა იყო. ანუ რა სხვაობა არის ტაროს და ორაკულის შორის? აქ ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი საინტერესო მასალები. ამიტომ ვინც ახალი ხართ ხო, ვინც არ ესწრებოდით, შეგიძლიათ ნახოთ. აქ გვქონდა ჩვენ რამდენიმე შეხვედრები, მე იქ ვამბობდი ძალიან ბევრი, ერთი გვქონდა ჩვენ გლიფებზეც ვყვებოდი, ანუ გლიფები რა სიმბოლები იყო და იმაზე რა ქვია ტაროზე რას ნიშნავს. ნახეთ, ძალიან საინტერესო შეხვედრები გვქონდა ჩვენ. აი ორაკულებზეც მე მგონი გვქონდა ჩვენ შეხვედრა თუ არ ვცდები და კიდე რაღაც თემები უკვე არ მახსოვს, მაგრამ საინტერესო შეხვედრები გვქონდა. ნუ მაინც გეტყვით, რომ ანუ ტარო არის საერთოდ სისტემა და ჩვენ უკვე ვიცით, რომ ტაროს არის სისტემა, ტაროს აქვს სტიქიები, ტაროს აქვს თავისი ლოგიკა, თავისი სიმბოლოები, თავისი რიცხვები და არქეტიპები და სტრუქტურა. ტაროს აქვს აი ეს. ანუ სტრუქტურა რა არის? აი ჩვენ რო ჯაჭვური ჩვენი სისტემა და ჯვრების. ეგეც არის ანუ ესე იგი სტრუქტურა. აი ტაროს ეს მომენტები აქვს. ანუ და არის ვთქვათ, უნდა იყოს 78 არკანი. всё. რაც ეხება ორაკულს. ორაკულს აქვს, ეს არის უბრალოდ ავტორის იდეები, აი დაჟე აი ავიღე, მაგრამ რა ვიცი ახლა აქ რომ რა, ნუ თუნდაც ახლა აი მაგალითად ხო, ვთქვათ, ძალიან გავს, აი უეიტის ვთქვათ ახლა ეს დასτα არ ვიცი რა ქვია მაგას სიმართლე გითხრათ, მაგრამ მიყვარს ძალიან, იმიტომ რომ ძალიან მსგავსება არის, ძალიან დიდი მსგავსება აქვს ამას იმენა კლასიკას, მაგრამ აქ ავტორმა ამ არკანებში კიდე დაამატა თავისი სიმბოლები რა. და ეს სიმბოლები ეხლა როცა წაკითხვის დროს, ნუ ცოტა უფრო კიდე რაღაცებს გიხსნის, მაგრამ აქ არის შენი ინტუიცია, ესე შენ რთავ დაუშვათ და შეიძლება ამას აქ თავისი ემოციური, ფილოსოფიური, ენერგეტიკული აქ გზავნილი არის, რომელიც გვაჩვენებს ჩვენ იმ მომენტის ენერგიას. ანუ, აი მაგალითად ახლა აქ აი ცხრიან ხო წყლის დალევა არ დაგავიწყდეთ არასოდეს, ეს აუცილებელი არის, იმიტომ რომ ჩვენ ახლა ენერგიებთან რომ ვმუშაობთ და ისედაც კარგია. აი მაგალითად ცხრიანი ხო გვაქვს ჩვენ აი აქა კვერთხების ხო? აი ცხრიანი კვერთხების, აქ ვაფშე ორი ადამიანი არის რა. იქ ვიცით ჩვენ რომ ერთი ცხრიანი ერთი, ამან ეხლა აქ კიდე ჩასვა რა. ნუ გააჩნია რა სიტუაცია არის და შეგვიძლია უკვე კიდე ინტერპრეტაცია სხვანაირად მივიღოთ ეხლა ამ საავტორო ვთქვათ იმიდან. ეხლა აქ მაგალითად ნახეთ პენტაკლების ტუზი და ჭიამაია. ჭიამაია ხო ვიცით ჩვენ რომ ბედნიერება მოაქვს ჭიამაიას, ხო დაუშვათ რა. აი აქ ზის და ხელი არის გაშვერილი, ნუ ახლა აი აქ ავტორმა რაღაცა კიდე ჩაიწერა, რომ აი საჩუქარი რაღაცა ბედნიერება ხო, როგორც ვიცით ჩვენ ეხლა სიტყვაზე. აქ შეიძლება ხა პენტაკლები რა არის? თასების ოთხიანი მაგალითად ჩვენ ხო ვიცით რომ აქ მაგას ახლა როგორ აქ ეს თასი აქ უნდა იყოს წესით ხო? ამან გადმოაქცია, ანუ всё, ვაფშე არაფერი არ მჯერა, არც არაფერი ვაფშე, всё, არც არა არ არის არანაირი არაფერი და რაც იყო ბოლო, იმასაც ვაქცევ. ნუ კაროჩე. ხო მივხვდით. ანუ ორაკულებს აქ ეს უბრალოდ ეხლა თქვენ მან რთავ თქვენს ინტუიციას და თქვენ ეხლა უყურებთ ეხლა რა თემატიკაზე არის. მე მაგალითად ძალიან მომწონს, აი ეხლა რა თქმა უნდა ეხლა აი მაგალითად მანარა ვიცით ჩვენ ხო გვაქვს კურსი, ვინც სწავლობს მანარაზე, აღარ ამოვიღებ ეხლა მაგას. ანუ მან სისტემა არ არის. კი, მანარა სხვათა შორის კიდე შეიძლება რაღაცა ვითომ გამოიყვანოს სისტემა, მაგრამ მაინც არ არის სისტემა. აი ხა ეს დასტები კიდე ვიყიდე, ვაიმე რას, ესე იგი სახელი არ ვიცი, არ მკითხოთ, თუ შემიძლია განახოთ უბრალოდ ყუთები, მაგრამ იმდენად მომწონს ეს ორაკულები, აი ვგიჟდები ამაზე, რომ ეხლა აი პროსტა ხო კიდევაც ვთქვი მე მგონი გაშლის დროს, რომ ვეძებდი ძალიან, რომ ისეთი დასტა იყოს, რომელიც მაჩვენებს მე სულ ეს დონეზე, როგორ არის აი ვითომ არაფერი ჩვეულებრივი ნახატები, მაგრამ აი მე ამ დასტაში დავინახე ზუსტად აი ეს აი სულები როგორ ლაპარაკობენ. არ ვიცი, ნუ მე აი ასე აღვიყვი ეს დასტა. შეიძლება ზოგი ვაფშე ვთქვათ ეხლა უყვარხარ არ უყვარხარ იმისთვის აიღებენ, მაგრამ აი აქ ჩემთვის აი ეს დასტა სულ სხვანაირად გაიხსნა. ამიტომ თქვენ როცა ვთქვათ, ვინც მუშაობთ სხვათა შორის მე თქვენ განახებთ კიდევაც აი იმ გაშლებში, ჩვენ გავაკეთებთ როგორ კლასიკასაც გამოვიყენებთ და პლუს კიდე ვისაც გენდომებათ შეგიძლიათ გამოიყენოთ რა ქვია მაგას, ვთქვათ, ორაკულებიც რა. და უფრო შეიძლება, ნუ შეიძლება კი არა, უფრო მაგრად გაგიხსნებათ ინფორმაცია ძალიან საინტერესო პრაქტიკა იქნება. მე ვფიქრობ, რომ უნდა მოგეწონოთ თქვენ. ნუ მე მასე ვმუშაობდი, ერთი გაშლა არის, ვაიმე ღმერთო ჩემო, აი მართლა ბევრი ენერგია კი ჭირდება მაგას, მაგრამ აი ნუ იქ აი ხა 12 სახლი ქვია მაგას და იქ იმენა დაჟე ვმუშაობდი როგორ, მე ვმუშაობდი კლასიკას ვადებდი, მანარას და კიდე 78 კარს ვადებდი ხოლმე რა. ნუ ინფორმაცია საინტერესოა, მაგრამ ხო გეუბნებით, მე ჩემთან მაგალითად ერთი გაშლა ერთი დღე ვზივარ რა. აი ესე. იმიტომ რომ და ახლა ესე შესვენებებით და რაღაცებით და ნუ вот так. Так, ჩემო სიხარულებო, მე რაც მინდოდა თქვენთვის მეთქვა, რა ვიცი, მე მგონი, ნუ მე პრინციპში გითხარით, იმიტომ რომ ეხლა უბრალოდ ეს მინდოდა ესეთი შეხვედრა ჩამეტარებინა, რომ თქვენთვის რომ მეთქვა რა, ანუ როგორი რა გვექნება ჩვენ ტრენინგზე და როგორ და შეგახსენეთ ცოტა კიდე ტაროზეც ინფორმაციას, შეიძლება ზოგი რაღაცა პირველად გაეგეთ, ზოგის უკვე მithქვია თქვენთვის. ეხლა მე სიამოვნებით გიპასუხებთ თქვენ რამე კითხვებზე, თუ გაქვთ თქვენ აი რაიმე ვთქვათ, გინდათ ტრენინგზე, გინდათ ვაფშე საერთოდ აი თუ გაინტერესებთ რამე. ქალბატონო ვალენტინა, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ამ ტრენინგისთვის. შარშან, ესე იგი, ჩემით რაღაცა მოვიგონე და ამ წელს მექნება სრულფასოვანი საახალწლო გაშლა და აი ფულსაც გავაკეთებ. ძალიან დიდი მადლობა. კი, რა, აუცილებლად თქვენ, იმიტომ გეუბნებით, ვინც უკვე მუშაობთ, თქვენ უკვე შეგიძლიათ გააგებინოთ თქვენს მაყურებლებს, კლიენტებს, როგორც გინდათ არქვით, ანუ რომ უკვე თქვენ უკვე ჩაწერა დაიწყონ, იმიტომ რომ თქვენ პრინციპში გექნებათ ეხლა მე ვფიქრობ, რომ ეს, ნუ ვთქვათ, 15-მდე დაუშვათ დეკემბრამდე მოვრჩებით ჩვენ რა და თქვენ ეხლა, ნუ ცდომა გექნებათ ძველ ახალ წლამდე. არა, ჩათვლით. იმიტომ რომ თქვენ ეს შეგიძლიათ, ანუ საერთოდ მე ვწერდი ხოლმე 15, даже 19 იანვრამდე ვწერდი ხოლმე ადამიანებს რა. პროსტო უბრალოდ მე იმიტომ გითხარით თქვენ რომ დაგჭირდებათ შრომა, ანუ ჩვენ ეხლა ვივარჯიშებთ, რა თქმა უნდა, ანუ მე მოგცემთ თქვენ ეხლა ჩაგიტარებთ ტრენინგ, აგიხსნით გაშლებს, თქვენ მერე ამაზე ივარჯიშებთ, დადებთ ჩატში, მეც იქ ვიქნები თქვენთან ერთად, თუ დაგჭირდება ჩართვა, კიდე ჩავერთობით და კიდე როგორც მე ვატარებ ხოლმე კონსულტაციას, ვინც სწავლობთ თქვენ კი იცით და იქ ერთად გავარჩიოთ, ვთქვათ. და მერე მეორე ბლოკიც იქნება, იქაც მოგცემთ კიდე ინფორმაციას და თქვენ ამასობაში უკვე შეძლებთ რომ ჩაწეროთ ახლა თქვენ ცდომაც გექნებათ ამას ჩვენ ვთქვათ და პლუს კიდე ჩატშიც სხვათა შორის იქაც ახლა რა თქმა უნდა ეს პრაქტიკა ძალიან ნორმალურია, შეიძლება სიტყვაზე დაუშვათ ეხლა ნუ გაიჭედე რა, ხო შეიძლება ეხლა ეს ინფორმაცია აღარ წამოვიდე და რაღაცა და თქვა ჩააგდოთ ჩატში და ერთობლივადაც ერთმანეთს დავეხმარებით, იმიტომ რომ ეხლა კი ვინც გამოცდილები ხარ შეიძლება ადვილად აიტაცებს და ვინც ეხლა იწყებს დაუშვათ ამ ნუ მუშაობას ვთქვათ ამ გაშლებზე, შეიძლება ცოტა გაგიჭირდეთ, ხო და პრობლემა ვაფშე არანაირი არ არის, თქვენ შეძლებთ ერთმანეთს დავეხმარებით ჩვენ. ხო. ხო, კარგია. და თან კი. ეს პრაქტიკა არის ძალიან მთავარი ავლაპარაკდე და მერე ვეღარ გამაჩერებ, არა პირველი ბიჭის ალაპარაკე. ნუ ეს მთავარი ლაპარაკი არ არის, მთავარი სწორი ინფორმაციის მიწოდება. ლაპარაკი ეხლა მე იმდენს ხო, მერე მაგას ვამბობ. მიდვარ რომ საუბრობ, რომ სანამ სწორად არ მეცოდინე. კი ბატონო, ამიტომ დიახ. სანამ არ ვიქნები დარწმუნებული, არ ჩუმად. დარწმუნებული არა, მომისმინეთ, პირველ რიგში უნდა გქონდეთ ნდობა თქვენ, ანუ უნდა ისწავლოთ თეორია და პლუს კიდე ნდობა სამყაროს. მე მაგალითად საერთოდ ისეთი მინდობილი ვარ, აი ეგრე გორს, აი ეგრევე ვენდობი რა, ვერთობ, აი დაუშვათ გავჭედე. აი პროსტო ვრთავ, აი როგორ იცი, აი ნუ რა არის, იცი, როცა მუშაობ, საერთოდ მაგალითად მე მიყვარს მუშაობა, ანუ იდეალური სიმშვიდე უნდა მქონდეს რა. ანუ აქ მე უნდა ვიყო კონცენტრირებული, აქ კატა ძაღლი, აი ეს ეხლა ჩემი შვილიშვილი რო შემოვიდა, იმიტომ ვუთხარი დავაი მეთქი აქედან, იმიტომ რომ თან ის დროს ამ დროს ჩუმად ზის, ხმას არა მოიღებს, ისე მოსწონს რომ გიждდება, მაგრამ აი ეს რა ქვია, ანუ რატო იცით, აი ვიძაბები და პლუს კიდე ეს მარტო მე კი არა, ეს ასე ჩვენ ვიღებთ ინფორმაციას, ანუ მე საჯაროს გაშლა, საჯარო გაშლა, მე გეუბნებით ისე შევდევარ სივრცეში, იმდენად ვენდობი, რომ აი ზოგჯერ მართლა გეფიცებით ვზივარ, ასე მგონია რომ ვარ სუფთა რადიო რა. აი ასე ვუყურებ ჩემს თავს და რაღაცა ჩემი პირი ამ რაღაცას ლაპარაკობს, მოდის ინფორმაცია, პროსტო უნდა მოვასწრო, რომ გადმოვეცე ადამიანს. იმიტომ რომ ეს არის ნდობა, ვენდობი მე სამყაროს, ძალიან ვენდობი ეგრეგორს და ნუ რა თქმა უნდა, ის თვითონ ზოგჯერ ისე ჩამოაყალიბებს იმ ჩემ ცოდნას, რომ რაც საჭირო იმას იტყვის რა. მაგრამ ნუ რა თქმა უნდა ეხლა ზოგჯერ ვალენტინას საჯარო გაშლას რო უსმენ, ასე მგონია, ჩემზე ლაპარაკობს მეთქი. ჩემზე ეს ასეა, ნუ საჯარო გაშლაზე მე ბუმბულზე რო თქვით, ბუმბულზე რო თქვით, ბუმბულზე ზოგს ბუმბული ხდებაო და რა დამემართა ისე. ეხა რაც ეხება იმას, რასაც მე ვთქვი, აი გეფიცებით შვილებს, მე რა მემართება, იცით, აი თუ დაუშვათ მე ჩავწერე გაშლა, იმდენად ვმუშაობ ნაკადზე, ხო? თუ მე სათაური დავწერე თავიდანვე, ხო? აი თქვათ მოვამზადე, მაშინ შემიძლია თქვათ უცბად ჩავსვა. თუ დაუშვათ მე სათაური არ მოვამზადე, აზრზე არ არის, არ ვიცი საერთოდ რაზე იყო გაშლა, რა თემაზე იყო და მერე მიწევს ხოლმე მოსმენა თავიდან, თქვათ პირველი ნაწილი, სადაც ვამბობ სათაურს. ამიტომ ბუმბულზე იყო ლაპარაკი თუ რაზე, აზრზე არა ვარ, ირმა, იჯეკი შენ ჩემს სივრცეში და ეს ბუმბული შენ იფიქრე ბუმბულზე და მე ვთქვი ეს შენი ბუმბული. აი ესე. წინა დღეს ნახე ბუმბული და ეს ნიშანია თქვა და ზუსტად ისე რო გააჟღერე გამეცინა. ეს მასე ისე სამი კარტის გაშლა რო გავაკეთე, ყველაფერი სწორი ვთქვი, ყველას აუსრულდა ყველაფერი. ნუ ეს ჩემ შვილებს გოუკეთე, სხვას არავის არ ვიტყვი. სწავლობ შენ სხვანაირად როგორ იქნება, შენ ეხლა ხო არ თამაშობ აქ, შენ სწავლობ და რა თქმა უნდა. მაგრამ ერთი ბოდიში ამდენ პრიალ-პრიალში წუხელი არკანი დამეცის იზმა კვერთხების რაინდი. არა, ბოდიში პენტაკლების რაინდი. ნუ პენტაკლების რაინდი ეხლა რაღაცა შენ კიდე შეჩერებული ხარ. რაღაცა შეჩერებული ხარ რა. აი მე კი რა მეუბნება რომ ძალიან ვუყვარ, მეც მიყვარ ხო, ვიცი რომ ჯერ მაგია. აი მეც მიყვარხარ ძალიან ჩემო სიხარულა. ანუ ლამაზი ყველას გვიყვარს, კი რა, ყველას. თქვენ სიყვარულს, ასე არ გამოვა. კი რა, ნუ გვეცილებით. გენაცვალე. ხო, კი რა, ჩვენ ყველას გვიყვარს ჩვენი მასწავლებელი, ყველას გვიყვარს. ხო, აბა მეც ძალიან მიყვარხართ სულ ყველა ჩემო კარგებო, სულ ყველა. ჩემო სიხარულებო, თუ კიდე თქვენ კითხვები არაფერი დაგრჩათ, მაშინ მე მაქვს შეკითხვა, ბოდიში. ანუ ჩვენ 10-ში ვიწყებთ. კარგი იქნება ძალიან ასე, თორემ ეს დაგენახებით, მოიცადეთ, აი, დაგენახეთ. 10-ში იწყება ჩვენი ეს მასტერ-კლასი ხომ და ჩაინიშნება შეხვედრები, ანუ როგორ იქნება ჯერ მოგვეცემა, იქნება შეხვედრა თუ იქნება სქემა მოცემული თუ როგორ? არა, ჩვენ ვიქნებით ონლაინ. ონლაინ. მე მასეჯობია. შეხვედრა დაინიშნება Zoom-ში, ხო? კი. მერე დაიდება ჩემი ჩანაწერი და მერე კიდე რამდენიმეჯერაც გინდათ ნახავთ და მერე ახლა რა თქმა უნდა ჩავერთო. მე ვფიქრობ ასე ჯობია რა, იმიტომ რომ შეიძლება ახსნის დროსაც ვთქვათ ეხლა, მერე ხო გექნება ჩანაწერი, მერე სქემას დადე, ჩვენ ხო გვაქვს სქემები გამზადებული, ჩვენ ამ სქემებს პროსტა კიდე ჩაუგდებთ ჩატში, რომ გქონდეთ, ანუ ადვილად როგორც ბროშურა გაუკეთებთ, რომ ადვილი გქონდეთ ვთქვათ, ხო? ყველანაირი ის და ჩანაწერიც იქნება და პლუს კიდე ვივარჯიშებთ. მე ვფიქრობ ასე აჯობებს, თქვენ რას იტყვით? მე მგონი უფრო კარგი იქნება. რომ ისე კი არა თქვათ, რომ ნუ ვინც მოიცლის დაუშვათ მონაწილეობას მიიღებს, ვინც ეხლა ვერ მოიცლის, მერე ნახავს უკვე ჩანაწერს. გასაგებია ხო? იყო ეს შეკითხვები და ამიტომ დავსვი მეც ეს მაინტერესებდათ გოგოებს. რა ვიცი, მე ვფიქრობ მასე ჯობია. ხო ჯობია? რომ თქვენ ეხლა ესე რა ქვია. რამდენჯერმე მოусმენთ ჩანაწერს დაუშვათ თუ ვერ გავიგებთ. ხო, იმიტომ რომ ჩვენ ეხლა იმას ვთქვათ, რომ აგიხსნით ეგრევე, მერე თქვათ თუ კითხვები და გაგიჩნდებათ ეგრევე მკითხავთ და თუ არ და კიდე რაღაცა დაგავიცდებათ ან რაღაცა, კიდე მერე გექნება ჩანაწერი და კიდევაც ნახავთ როგორ და რანაირად. მადლობა. გაიხარეთ ჩემო ლამაზებო. ერთ შეკითხვას დავსვავ, ნუ ეს ალბათ ყველასთვის საინტერესო იქნება. მედიტაციის დროს კონცენტრაციის პრობლემა. რამდენად ახდენს გავლენას ეგრეგორთან კავშირზე? აი ეს მაინტერესებს. გუშინ მქონდა შემთხვევა, მეორედ ჩავრთე და გავაკეთე კიდე, იმიტომ რომ აი შინაგანად მეუბნებოდა რომ კიდე გააკეთე, თორე არ მოგცემს ინფორმაციას და ოღონდ ისეთი გაშლები გავაკეთე გუშინ, ყბები ქონდათ ჩამოვარდნილი მართლა. მადლობა სამყაროს, რომ მომცა ინფორმაცია. სიხარულო, პირველ რიგში, ეს არის როგორ ეხლა ვინც შენ ეხლა იწყებ მესმის, შენ ეხლა ხო ეხლა დაიწყე ეს ერთი რომ შენ უკვე ვეღარ გავიგე რომელი იმაში ხარ, ორი თვე ისწავლე თუ ერთი თვე, მე უკვე ვეღარ ხვდები. ეს ბავშვი მყავს 7 თვიანი. ამიტომ ისე რა ქვია, შენ ეხლა ანუ შედიხარ და გეცნობა შენ ეგრეგორი, გაიგე? ანუ რატო რა მედიტაცია რას ნიშნავს, რომ ჩვენ შევდივართ სივრცეში, ჩვენ ვაცნობებთ, ვეუბნებით, რომ ეგრეგორ მე ვარ, ახალი ვარ, ახალი, გაიგე, რომ მეც აქა ვარ. ის გეუბნება, გავიგე, მაგრამ შენ რო 7 თვიანი ხარ, ამიტომ დაიწყე კიდე ორჯერ გააკეთე ხოლმე დღეში, რომ მე უფრო კარგად გაგიცნო და უფრო მოგიმატო შენ ეს ძალა. მივხვდი? და ეს ახლა კი შეიძლება ნახე როცა ითიშები, რას ნიშნავს რომ ითიშები? ჩვენ ამით ვამუშავებთ ჩვენს პირად ძალას, რომ იმიტომ რომ ჩვენ ვმუშაობთ ენერგია, ანუ მე 100 ჯერ დღეს ვთქვი, რომ ეს ძალიან შრომადებადი თემაა. ჯერ შენ ახლა კონსულტაციებს რო ატარებ, ხო ხვდები, როცა რო ამთავრებ, უკვე მაინც გჭირდება რაღაცა, ხო, ენერგია, იმიტომ რომ კიდე კაი, იმიტომ რომ უფასოდ არ შეიძლება არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს ფულიც ხო ენერგია, რითი დავიწყე, რომ ყველაფერი ენერგია, ხო? ეს თქვენ რო ფულს რო იღებთ, თქვენ იღებთ ანაზღაურობას ენერგიად, მიმოცვლა ენერგიის, მასე ხვდება. და რა თქმა უნდა, ეხლა შენ რო ჯერ ეხლა და ეხლა გიწევს შეიძლება რო არ მოგიწიოს მუშაობა შენს პირად ძალაზე მარტო მხოლოდ და მხოლოდ და ეს რთულია მე სხვათა შორის გეუბნებით, მე ვარ საერთოდ ზარმაცი ყურო და ძალიან ჯიუთი ყურო და თავისებური და თავიდან ეგრე ვაკეთებდი, რომ მოიცადე რა, მეთქი ეხლა ისე და ძალიან კარგად ვიმუშავებ, ეხლა ყოველდღე კი არა, ისე კიდე ეხლა ამხელა სადა მაგას 45 წუთი ყოველდღე, ხო და ვიმუშავე რამდენიმეჯერ ეს როცა დამწყები ვიყავი. ესე იგი მკვდარი თუ არ აი მკვდარი და აი მე ვიყავი მკვდარი ვეგდე. აი მე სხვა სიტყვას ვერ გეტყვით რა. ანუ ესე იგი ძალა გამოცლილი მთლიანად. იმიტომ რომ ეს არის აი ძალიან რთული, როცა შენ იმენა მხოლოდ შენ რესურსზე ასე შრომობ და მუშაობ. არა. როცა შენ აგე შენ თვითონ ხო თქვი ლაშქო, შენ გავაკეთე მედიტაცია, აი შედიხარ თავისუფლად ცურავ, გაიგე? აი თავისუფლად რა. ეს ნავი არის ვთქვათ ეხლა, როცა მაგას აქ როგორ არის ქართულად ეს ვიოსლა? ვიოსლა ნიჩბები. ხო, ნუ ეხლა ეს სიტყვა ან მაგის გარეშე, ახლა რომელი უფრო ადვილია? ხო მიხვდე? აი ეს არის ჩვენი ეგრეგორი. ამიტომ ჩემო საყვარელო, შეიძლება გაითიშო, შეიძლება მე ზოგჯერ მაგალითად მედიტაციას ყოველდღე ვაკეთებ სხვადასხვა. ზოგჯერ რო წამიყვან, სადღაც მეთქი დაბრუნდე ახლა დროზე აქ მოდი ენერგია, ჩემ თავს მე ვაბრუნებ რა. ეგ არაფერი არ არის, შეიძლება დაიძინოთ, შეიძლება რა ვიცი მე ახლა გაითიშოთ, რამდენჯერ ყოფილა რომ მედიტაციას ვაკეთებ და გამიღვიძა, უკვე კარგად ბრძანდებოდეთ რომ გვეუბნებოდა ღმერთო ვიძახე რა უბედურობა კიდე და მეც ისე. დამეძინება და მერე თქვენი ხმა მაღვიძებს ყურში. ხო რა, მაღვიძებს თვალები გაახილეთ, ან რაღაცა მეთქი რაღა დროს ეხლა არ დავხუჭე მეთქი და რა დრო მქონდა გავახილო. ეს არაფერი არ არის. მერე გაბრიელას მეძინება, რა ვქნა. კი და მერე არის შეიძლება დატრიალდეს ისე რომ აი ვთქვათ ზოგჯერ მერე დრო იყო და აი უცბად მეთქი გაი ეხლა არ დაიწყო მეთქი ეს მედიტაცია რა უცბად დამთავრდა. ანუ ეს უკვე ნიშნავს რომ აი რესურსში ხარ რა და პროსტო დაგეხმარა უცბად. მე მაგას ვიყენებდი ყველაფერში აბსოლუტურად რა. აი პროსტო დაღლილი ვიყავი, ან უხასიათოდ ვიყავი, ან რაღაც აი ისე მეხმარებოდა ხოლმე რომ რა ვიცი, ეხლა პროსტო უბრალოდ ნუ უკვე ეგრე რომელი მედიტაცია ჯობია გაშლის წინ, ვალენტინა? ყველა მედიტაცია ძალიან კარგია, მაგრამ მე ვაკეთებდი მაღალ არკანებზე, რომელიც არის მედიტაცია, მაგას ვაკეთებდი ყოველ დღე ორი წლის განმავლობაში, რო არ მოგატყუოთ თუ ორი წელიწად ნახევარი. და მაგრამ თუ ყველა აი კლიენტთან როცა მუშაობას ვიწყებდი, აუცილებლად ვაკეთებდი მეშვიდე გაშლას მედიტაციას ვაკეთებდი უფრო. აი არ მახსოვს მე-15-ზე თუ გვაქვს ჩვენ რამე გაშლა. ნუ კაროჩე აი ეს მოკლე გაშლა რომელიც იყო, იმას ვაკეთებდი მერე, რომელიმე მქონდა არჩეული და იმას ვაკეთებდი. რატომღაც მე იმპერატრიცას გაშლა მე-15-ზეც რა თქმა უნდა მედიტაციაც და გაშლაც. ხო, მე მეექვსე გაშლის მედიტაციას ვიყენებ, აი თუ ვთქვათ უცბად მიწევს კონსულტაციის დაწყება და არ ვიყავი მზად, გავაკეთებ ამას და მერე შევდივარ. კი. ძალიან მეხმარება, იმიტომ რომ მოკლეა და ეხლა 45 წუთი არ მიწევს რა იმ მედიტაციის ეს 45-იანი ნახათ შეგიძლიათ გააკეთოთ, ვთქვათ, აი თუ გაქვთ დრო დილით და გაიღვიძე და გააკეთე, ვთქვათ, ეს ძალიან კარგად ისე რესურსში იქნები მთელი დღე, არ აქვს მნიშვნელობა რითი ხარ დაკავებული, ძალიან მაგარია. ნუ ეხლა თუ შენ თუ ამას გააკეთებ ეხლა ღამე, რა თქმა უნდა გაითიშები და დაიძინებ, შენ ეხლა რაღა უნდა იმუშაო, ეგრევე გაგთიშავს რა. ხო და ამიტომ თუ დაუშვათ ეხლა არ აპირებ მუშაობას იმ დილიდან გააკეთე, პლუს ვთქვათ და მუშაობა თუ გინდა, ეს მეექვსე გაშლის გააკეთეთ, ეგეც შეიძლება. ან ვთქვათ მოკლე. მე რატომღაც იმპერატრიცას გაშლა მიზიდავს რა. გააკეთე ეგაც, იმიტომაც ლამაზდები ვხედავ, რომ ეტყობა ხშირად აკეთებ მაგას. კიდევაც დაგეტყო უკვე ჩემო ლამაზო. Вот, всё, აღარ დაგაყოვნებთ ეხლა, всё, გაკოცეთ ბევრი თქვენთან ძალიან კარგია ყოფნა, მაგრამ ვიცი რომ დაღლილები ხართ, ზოგი ეხლა მუშაობ და სანსამსახურიდან ხართ მოსულები. მადლობა რომ ჩემთან იყავით და ესე იგი მოემზადეთ 10-ში ვიწყებთ, მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი გვექნება ჩვენ შეხვედრა. კიდევ და კიდევ მიყვარხარ და დიდი მადლობა. მადლობა ისთვის, ჩემო ლამაზო. მატრიცის დიდი მადლობა. მადლობა, მადლობა. გაიხარე კი რა, აბა გაიხარე. კარგად. კარგად.